გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ unboxing-ში ყავს დიდი სპეცტუმარი, ეკო მეგობრული, იაფი, სწრაფი, მოსახერხებელი, ინდივიდუალური, ეკოლოგიური ელექტრო სკუტერი Xiaomi Pro თქვენს ეკრანებზე. დომ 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 დომ. ვახ ჩემი, ვაიმე. რა ხდება, ბიჭო? მე მგონი რომ არასწორად გასვართ. მოკლედ ეს იმხელა რამეა, მე მგონი. აქ ვერ დავეტევით ამ ოთახში, მარტო და ამ ყველაფერს ადგილზე ვერ ვნახავთ. unboxing-ს რა თქმა უნდა აქ ჩავატარებთ, თუმცა real test-ი რა თქმა უნდა რეალურ ცხოვრებაში ვნახოთ, ამიტომ გავალთ ხალახში და იქაც დავწუნდებით ყველაფერში, რასაც აქ ვიტყვით და აქ ვნახავთ. უნდა ავხსნა, რას ნიშნავს ეს ლოგო და საიდან არის, აი ეს ამხელა ყუთი მოხედრილი ჩვენთან. აი ეს სკუტერი Xiaomi Pro გამოგიგზავნა კომპანიამ ZEG, რომელმაც გადაწყვიტა და აიღო ეს მისია თავის თავზე საქართველოში, რომ იზრუნოს ეკოლოგიაზე, ქალაქზე და დანერგოს ეკომეგობრული ინდივიდუალური ტრანსპორტის გადაადგილების კულტურა საქართველოში. მე მგონი რომ ძალიან კარგად გამოუვათ, იმიტომ რომ პირველი მე ვიქნები, ვინც ამას დაიწყებს. მგონი. მოდი ნელ-ნელა გადავიდეთ გახსნაზე და თანდათან ვისაუბროთ ყველაფერზე. სკუტერებზე, ზეგზე, სად შეიძლება მისი ყიდვა, რა ღირს მისი ყიდვა და ასე ჩანვა რა, ყურე ხო ლაპარაკო. კაი, დანამინდა. მოკლედ სტიკერი მენანება და მოდი ჯერ სტიკერს შემოვჭრი. ეს შევინახოთ. მე მგონი ამხელა სტუმარი პირველად მყავს ახ არა, ანუ ამხელა ბოქსი ამ ოთახში და ამ მაგიდაზე მგონი არ განბოქსილა და პირველია ჩვენი unboxing-ების ისტორიაში. სანამ გავხსნი ალბათ გახსოვთ თქვენ ჩემი ვიდეო longboard-ზე, რომელიც ასევე განბოქსე და რომელიცაც ქალაქშიც გადავაადგილდები ხოლმე. ეს იმას ნიშნავს, რომ ელექტრო ტრანსპორტი, ელექტრო ინდივიდუალური ტრანსპორტი ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კომფორტულია, სწრაფია, პარკირება არ ჭირდება და ასე შემდეგ. და მივყვებით ამ გზას. საიდან ვიწყებ unboxing-ს? აზრზე არა ვარ. რაღაცა, რაღაცა. მოდი აქ და ვიცხოვ. აჰა! გამოჩნდა ბიჭო, ნახე. ესე იგი, მოიბრუნე. აი, რა кай რამეა. მე მგონი სკამი არ მინდა, დღეს უნდა გადავდო ეს სკამი და საერთოდ სკამის გარეშე გავაკეთოთ unboxing-ი და საერთოდ ახალ unboxing-ების სერიას ვიწყებთ, ფეხზე დამგარი unboxing-ები. მე მგონი ესე ჯობია რა. უჰ. გათენდა. აშკარად მომზადებელი დავხვდი ზომებს და გაბარიტებს, მაგრამ მონაცემებს და შესაძლებლობებს აშკარად მომზადებული ხვდები, იმიტომ რომ წონასწორობასთან არასდროს არ მქონია პრობლემა და იმედი მაქვს არც აწი მექნება. Ну, რა თქმა უნდა, პირველი ჩვენ რო ძალიან გვიყვარს და დანარჩენი უკვე ნაწილობრივ დაშლილი, მაგრამ არც ისე დაშლილი ელექტროსკუტერი რული, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ. დამ და და დამ და და დამ და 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 რამხელა. ეხა მივხვდი რატო ქვია ამ ყველაფერს პრო. წავედი, მორჩა unboxing-ი ხალხ. დავიღალე ბიჭო. კარგი, თან ყველაფერს ამოვალაგებ და გადავიდეთ საქმეზე. დამტენი ნასოსი შლანგი 5 და მე პირველად რაც ყველაზე მთავარია, როგორც დასაწყისში ვთქვი, აუცილებელია გარეთ გასვლა ამ ყველაფრის დასამტკიცებლად, მაგრამ მანამდე მოდი ვიზუალურად შევაფასოთ 1-2 სიტყვით და ნუ არ ვიცი, ახლოდან რო ყურე ბევრად სხვანაირია ვიდრე აი ესე ქუჩაში რომ მიდიხარ და იყვან ხოლმე სკუტერს ან რაღაცა, იმიტომ რომ მაგალითად ეს საბურავი თუნდაც, რომელიც არის თუ არ ხვდები 8.5 ინჩი, აქედან ბევრად უფრო დიდი ჩანს ვიდრე ზემოთ რო დგახარ და ბაზე რო გიკიდია და ფეხს რო დგამ, ანუ ხელი რო გიკიდია ზემოთ. კომპანია ZEG-ში, რომელმაც საჩურად გამოგვიგზავნა ეს სკუტერი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, არის ორი Xiaomi მოდელის სკუტერი. ეს არის Xiaomi Pro და Xiaomi M365. M365 შედარებით დაბალ ბიუჯეტიანია. M365 შედარებით დაბალ ბიუჯეტიანია, თუმცა დიდად არ ჩამოუვარდება, ესე ვთქვა, ტექნიკურ მონაცემებში. რაც შეეხება Pro-ს, Pro შეუძლია იაროს მაქსიმუმ 25 კმ/სთ და გაიაროს 45 კმ ერთი დატენით. რა თქმა უნდა, საშუალო პირობებია ეს ყველაფერი დათვლილი ხა, თუ აღმართზე ამოგსავეთ, სულ შეიძლება 45 კმ ვერ გაიაროს. აწევის კუთხეს რაც შეეხება, აწევის კუთხე სტანდარტულად 12 გრადუსი აქვს, თუმცა რა თქმა უნდა, წონას გააჩნია, იმიტომ რომ თუ მსუბუქი ადამიანი ბრძანდებით, შეიძლება 20-30 გრადუსზე ციაროთ აღმართზე და მეძეც, თუმცა 12 გრადუსი საშუალო არის, რაც ესე ვთქვა, შეიძლება და ტექნიკურ მონაცემებში ჩაეწერათ. მუხრუჭეს რაც შეეხება, ორივე მექანიკური და ესე ვთქვა, გიდრავლიკური აქვს. მექანიკური მუხრუჭე
ჭუჭი არის უკან, აი ხედავთ კიდევ ვიზუალურად, ჰიდრავლიკური კი წინ. წინა მუხრუჭი უფრო მნიშვნელოვანია, შესაბამისად, აქ არის ჰიდრავლიკური. ორივე საბურავი არის დატენვადი, იმიტომ რომ უფრო რბილი არის, როცა ჰაერით არის დატენილი საბურავი. თუმცა აქ უნდა ვთქვა ერთი საინტერესო რამე. აი ესეთი საბურავი არსებობს, მეგობრებო, რომელიც ასევე ღამე ანათებს და უსაფრთხოებისთვისაც ძალიან კარგია. ოღონდ კი არა დაბერვადი, არამედ რეზინის, რომელიც არ გასყდება და კომპანია ზეგმა გადაწყვიტა, რომ ყველას, ვინც ჩემი გვარის ხსენებით მივა აღნიშნულ მაღაზიაში და შეიძენს რომელიმე სკუტერს, ეს იქნება Xiaomi Pro თუ M365, საჩუქრად გადასცემს აი ამ ჯიგარს. მოკლედ სათადარიგო საბურავი უკანა საბურავისთვის გახეთქვის შემთხვევაში გექნებათ, რომელიც ოდნავ ხისტია ვიდრე ჰაერით დაბერვადი საბურავი, თუმცა საკმაოდ ისეთია უსაფრთხოა და რაც ყველაზე მთავარია, გამძლეა ვირივით. ამას ჩამოვწევ, დავუჭერ და გავაგრძელებ. ალბათ უნდა აღნიშნოთ, რომ საკმაოდ აწყობილი აღმოჩნდა ყუთში ორი ჭანჭიკის დაჭერის გარდა არ დაჭერდა არაფერი. ამასაც დაუჭერთ და დავაყენებთ ფეხზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ელექტრომოწყობილობების დროს მისი დატენვის დრო, ხო? იმიტომ რომ რაღაც შეიძლება გეჩქარებოდეს. იქიდან გამომდინარე, რომ პროს ძალიან დიდი ელემენტი აქვს, 12800 მილიამპერი. დატენვის დრო არის 5-6 საათი, სრულად დატენვის დრო. შესაბამისად შესაძლებელია საღამოთი შეაერთოთ და დილიდან 45 კილომეტრი იაროთ გიჟივით. ნელა, ნელა. სამიდიხარ. დავასტიკეროთ კიდეც, რატომაც არა. აი, ამ ადგილას გავუშვათ სწორად. მაგრამ კრილოსაც უხდება, ერთი კრილოზე მივცეთ წითელი. იო, აუ, ძალიან საყვარლობა არის, აი ძალიან, ნახეთ, ძალიან კაი რამეა. წონასაც შეეხება, პროს წონა არის 14.5 კილოგრამი, რაც ნიშნავს იმას, რომ შეგიძლია ესე გაკეცო, საკუთარი ტრანსპორტი, ჩამკეტი აქვს ყველა შორის ძალიან კაი, აი ესე ჩაკეტო, თუ გინდა ზარით დარეკო, როცა მოგინდება და არ ვიცი, გადაადგილების შემდეგ უმრიდან უბანში ესე მოკიდო, ესე აიღო და ახვიდე საზოგადოებრივ ტრანსპორტში. მაგრამ მე ყველაზე მნიშვნელოვანზე ჯერ არ მითქვამს. LCD-ის სკრინი, აი ამ ადგილას, პროს M365-ის განსხვავებით აქვს LCD screen. რაც იმას ნიშნავს, რომ ელემენტის ინდიკატორი გამოაქვს, სიჩქარე გამოაქვს, ანუ ლაიში ხედავთ რამდენიც დათიხარს, რამდენი კილომეტრსაათით და ბევრი სხვა წვრილი ინფორმაცია გამოაქვს. და ასევე კიდე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აქვს საკუთარი Xiaomi-ის აპლიკაცია, რომლითაც შეგიძლიათ აკონტროლოთ სიჩქარე, გახსნათ სპორტ რეჟიმი, გააპდეითოთ device-ი, ნახოთ სხვა ინფორმაციები და თუნდაც, არ ვიცი, დაბლოკოთ სკუტერი, რომ სხვა მაგარ გამოიყენოს. ესეც კაი რაღაცებით შეუძლია. ესე იგი, ეს არის აჩქარების გელაკი, ფედეს მოსაკიდები, ზარი. მოკლედ, ნახოთ სკრინი როგორ მუშაობს და მე გავიდეთ გარეთ. რა კაია, ეს უნდა ნახოთ, როგორ განახოთ. აი ეს ავაძროთ, ეს არის ყველაზე სასიამოვნო პროცესი unboxing-ის ჩემთვის პირადად. 1 2 3. მიხვდა რომ რაღაცა ნიტოაო. მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან ბევრი ინდიკატორი აჩვენა თავიდან, აი ჩარტვისაც, რომ ძალიან ბევრი რაღაცის გამოტანა შეუძლია. ნახეთ, 1 2 3. ნახეთ, რამდენი რაღაცა გამოაქვს. რეჟიმები, სიჩქარეები და ასე შემდეგ. აუ, წავიდეთ რა. აუ, ძალიან კაი რამეა. მე მგონი რომ დათმობებთან ერთად ძალიან კარგი სათამაშოც შემოვიდა ოჯახში. ოჯახში მატება ხალხო. რომ შევაჯამოთ დღევანდელი unboxing-ი ჩვენი რეალური მდგომარეობა საქართველოში, თბილისში და ასე შემდეგ, შეგვიძლია ესეთი რამე ვთქვათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ინდივიდუალური ეკომეგობრული ტრანსპორტი დღესდღეობით საქართველოში და ზოგადად სოფლიოში, იმიტომ რომ არც ისე უკეთესობისკენ მიდის საქმე ტრანსპორტის კუთხით, ასევე რა თქმა უნდა არის ბევრი პარკინგის პრობლემები, გადაადგილების პრობლემები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემი აზრით ესეთი ტრანსპორტი, ეს იქნება სკუტერი, ლონგბორდი, სკეიტი, ველოსიპედი თუ აშ, არის პირდაპირი გამოსავალი. შესაბამისად ძალიან დასაფასებელია იმ კომპანიების საქმიანობა, რომლებიც ამ მიმართულებას ავითარებენ, მათ შორის კომპანია ზეგის, რომელმაც საჩუქრად გამოგვიგზავნა ეს სკუტერი და დაგვანახა თუ რაში შეიძლება გამოიყენო ეს ყველაფერი და როგორ შეიძლება გამოცადო ის გამოცდილება, რასაც ჩვენ აწი გამოცდით. შესაბამისად ეს ძალიან დასაფასებელია და მნიშვნელოვანია, რომ ზრუნავს ამაზე ვიღაცა. ფასები ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ. აღნიშნული მოდელის, ანუ Xiaomi Pro-ს ფასი არის ზეგში $1840, ანუ
ძალიან ბიუჯეტური შედარებით გამოწერასთან და ასე შემდეგ, მისი ზომიდან გამომდინარე და რაც შეეხება M365-ის ფასს, M365-ის ფასი არის 1324 ლარი, რაც ასევე ბევრად ბიუჯეტურია. მისი და პროს სხვაობა საკმაოდ მცირეა, თუმცა არის რაღაცეებში სხვაობა. მაგალითად, აღმართის დაძლევის კუთხე ერთი და იგივე აქვს, თუმცა ამას თუ შეუძლია 45 კილომეტრის გავლა ერთი დატვირთვით, 365 შეუძლია 25 კილომეტრის გავლა ერთი დატვირთვით. მაქს სპიდიც ერთი და იგივე აქვს, თუმცა ალბათ დროში ეს უფრო, ესე ვთქვათ, მალე გააკეთებს აჩქარებას და ასე შემდეგ. სხვაობები არის. ამდაგვარი ტრანსპორტით გადაადგილებისას ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოება და, ნუ, ჩემი აზრით, ამას ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს თითოეულ ადამიანმა, ვინც ინდივიდუალური ტრანსპორტით გადაადგილდება საქართველოში, მით უმეტეს დღევანდელ რეალობაში, როცა მძღოლები ძალიან გიჟებივით დავდივართ ხოლმე ხანდახან, თუმცა უსაფრთხოების გათვალისწინებით, ჩაფხუტის სათადარიგო ნაწილების გათვალისწინებით, იდეალური გამოსავალია და აუცილებლად უნდა მივაწვეთ ამას. ასე რომ, ეხლა მე ამ ყველაფერს რეალობაში გავტესტავ, ამიტომ ავიღებ ამ ჯიგარს, ავაწყობ, ჩამოვდგამ, ჩავრთავ და დავედით გარეთ. ესეც ასე მოკლედ გამოვედით ქალაქ საშინა. საკმაოდ ჩქარა და მოხერხებულად დადის. ეხლა ამოვიარეთ ზეგში, სადაც ავიღებ კიდე დამატებით 1-2 სკუტერს და გავეშურებით ქალაქში. რო მოძრაობაში ვნახოთ, გართობაში ვნახოთ, მე და ჩემო მეგობრებო და ასე შემდეგ. ამიტომ შევალ რაღაცეებს მოვაყვებოთ.